ფიქრობ, რამდენად დროული და საჭირო იყო საკონსტიტუციო ცვლილებების დაწყება ახლა და ამ ვითარებაში რა წინაპირობებმა შექმნა ცვლილებების საფუძველი? თქვენი მოსაზრება იქნება საინტერესო. თქვენ ალბათ კორპორატიულების საკითხი. დიახ, პირველ რიგში ამით დავიწყოთ საუბარი. ჩვენ ამ ცვლილებას სამხედრო ორგანიზაციების, საზოგადოებრივი ორგანიზაციები უარყოფით და თვაფასებთ, იმიტომ რომ ამ ცვლილებას აქვს თავისი მატერიალური შინაარსი, რომელიც კონსტიტუციურ მოთხოვნებს, ასე ვთქვათ, ვერ აკმაყოფილებს. ანუ თავარი კითხვა უნდა დაისვას ყოველთვის, რისთვის კეთდება ეს კონკრეტული საკონსტიტუციო ცვლილება. ერთის მხრივ, მე ვფიქრობ, რომ ეს ხელშეუწყობს ლგბტ პირთა მიმართ ნეგატიურ განწყობების ზრდას. მეორეს მხრივ, ნათლად იდენტიფიცირებადია, რომ ეს არის ხელოვნურად წამოჭრილი თემა უკანასკნელი 4 წლის განმავლობაში და ხშირად ამ თემას იყენებდა პოლიტიკური პარტიები, მათ შორის მართველი უმრავლესობა ელექტორატთან საურთიერთობოდ, ელექტორატის მოსაზიდად. რატომ ის დაჭირდა ეს ცვლილებები ახლა? ეს ცვლილება არავის არ ჭირდება სინამდვილეში, იმიტომ რომ თუ საუბრობთ, რომ ქორწინება უნდა გავრცელდეს მხოლოდ ქალ და მამაკაც წყვილებზე, ეს ისედაც ასე არის. სამოქალაქო კოდექსში ნათლად გვიწერია, რომ ქორწინება არის ქალისა და მამაკაცის ნებაყოფლობითი კავშირი. დღეს საუბარი არის, რომ კონსტიტუციაშიც ჩაიწეროს ეს დებულება, ხო? და ამიტომ უნდა დავსვათ კითხვა, რისთვის გვჭირდება, ანუ რა შესაძლებლობას აძლევს ეს სახელმწიფო. სინამდვილეში არც არაფერს, თუმცა მისი მატერიალური შინაარსიდან გამომდინარე, ასე ვთქვათ, ვაკეთებთ დეკლარირებას, რომ ნეგატიურ განწყობებს გამოხატავთ სამომავლო პერსპექტივაში ლგბტ პირთა მიმართ უფლებრივი მდგომარეობის აღიარების შესახებ. თუმცა აი ამ უფლებრივი მდგომარეობაში რაც გულისხმობთ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. ხშირად საუბრობენ, რომ ეს არის, ასე ვთქვათ, გამოსავალი, რომ ევროპამ არ დაგვავალდებულოს რაიმე ამ ქორწინებასთან დაკავშირებით. არ დაგვავალდებულოს ლგბტ პირთა ქორწინების დაკანონება. ეს სინამდვილეში სულაც არ არის ასე, იმიტომ რომ თავად ევროპული ქვეყნების მიდგომა, ისევე როგორც ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს მიდგომა, ამბობს, რომ ქორწინების თანასწორობა, ქორწინების თანასწორობის სტანდარტს როგორც ასეც არ აღიარებს, ქორწინების უფლებას არ აღიარებს ყველა პირის მიმართ. თუმცა ამბობს, რომ ეს არნიშნავს იმას, რომ ნებისმიერი ადამიანის უფლება უნდა იყოს დაცული. ჩვენ არავინ არ გვეუბნება, რომ ლგბტ პირთა ქორწინების დაკანონება მოახდინოთ. მაგრამ გვეუბნებიან, რომ უნდა მოახდინოთ მათი სამართლებრივი აღიარება. სამართლებრივ ჩარჩოში უნდა იარსებონ ამ წვილებმა. რაც ნიშნავს, რომ შეიძლება ქორწინების უფლება მათ არ ჰქონდეთ, მაგრამ წვილებს, პარტნიორებს, ნებისმიერ პარტნიორს, მათ შორის ლგბტ ჯგუფის წევრებს, ჰქონდეთ მემკვიდრეობის უფლება ერთმანეთის მიმართ, ქონებრივი უფლება, ურთიერთრჩენის ვალდებულებები, რაც მაგალითად ქალ და მამაკაც წვილებს გააჩნია. ეს სამოქალაქო კოდექსით გათვალისწინებული უფლებები, რაც არსებობს დღეს, იგივეს გარდა კონსტიტუციაში. ჩვენ ხო არ უარყოფთ, რომ არსებობენ ლგბტ თემის წევრები, რომლებიც არიან წვილები, ჰომოსექსუალი წვილები და მათ სჭირდებათ რაღაცა ტიპის ვალდებულებები. მაგალითად, თუ ერთი ადამიანი პარტნიორი არის ჰოსპიტალიზირებული, მეორე პარტნიორს მისი მონახულების უფლება უნდა ჰქონდეს, ხო? ან პატიმრობაში იმყოფება ერთი და მეორეს მონახულების უფლება უნდა ჰქონდეს. ან მემკვიდრეობის უფლება, ერთი თუ გარდაიცვალა, მეორეს რომ მისი მემკვიდრეობა დარჩეს, რომელიც თანაცხოვრების პირობებში იქნება შეძენილი. სინამდვილეში ევროპა გვეუბნება, რომ აი ესეთი სამოქალაქო ვალდებულებები, ქონებრივი ვალდებულებები უნდა იყოს უზრუნველყოფილი ნებისმიერი ადამიანისთვის, მათ შორის ლგბტ წვილებისთვის, მაგრამ საერთოდ არ გვეუბნება იმას, რომ ქორწინება როგორც ასეთი მათთვის უზრუნველყოფილი უნდა იყოს. გასაგებია, ბატონო გიორგი, ჩვენ ვიდრე გავაგრძელებთ საუბარს, გვინდა აი მოქალაქეების აზრიც მოვისმინოთ თქვენთან ერთად, რას ფიქრობთ? როგორი უნდა იყოს ოჯახი? შესახებ და რას თვლიან ისინი ოჯახის დეფინიციად, ვნახოთ გამოკითხვა და შემდეგ გავაგრძელებთ საუბარი.
არის უარა ოჯახი ქალისა და მამაკაცის ერთობა. გააჩინა ქალი და მამაკაცი. დანარჩენი ყველაფერი აღრება. არ შეიძლება. ქორწინება უნდა იყოს ქალის და კაცის შორის, ხო? მეტი არავითარ, ჩვენ ქართველი ხალხი ვართ. მამაკაც და მამაკაცაც ქორწინებას მაგას ვერ გეტყვი, პასუხი ნაღდა და არ მაგვს და. აი, თავისუფალ ურთიერთობებზე რას ფიქრობთ? თავისუფალ ურთიერთობები კარგია. ქორწინების გარაშე ნებოყოფილებით როგორც შეუძლიათ, ისე გააკეთოთ და ნარჩენი ვერ ავიცი. ისე უნდა იყოს თავისუფალი ურთიერთობა, მაგრამ გათხოვილი ქალების არა, ისე წყვილებისა კი. ქორწინება კარგი რაღაცაა, არა? ყველა ვერაფასებს მაგას. ქართველ ადამიანს შეიძლება ეგეთი რაღაცა შეეკითხო და მან დადებითი პასუხი მოგცეს. როგორც ჩვენი ჩვენ ადათოსებს ისე უნდა იყოს. მაგალითად, საუბარს Skype-ში გიორგი ნონიაშვილი იურისტი. გიორგი, როგორც ერთ-ერთ ინტერვიუში აღნიშნეთ, სამოქალაქო კოდექსში უკვე გვაქვს ქორწინების ცნება, ან განსაზღვრული ჩანაწერი კონსტიტუციაში სამართლებრივად რა შეიცვლება, მაშინ რატომ ხდება აუცილებელი ქორწინების ხელახალი განსაზღვრების ფორმულირების შეტანა კონსტიტუციაში? საინტერესოა რა ვფიქრობთ თქვენ ნაგოშირებით. კი ბატონო, როგორც აღნიშნეთ, სამოქალაქო კოდექსში ასეთივე ფორმულირება არსებობს, სამართლებრივად არაფერი არ შეიცვლება, კიდევ ერთხელ ვამბობ, თუმცა მნიშვნელოვანია ამ ცვლილების მატერიალური შინაარსი, ამ განხორციელებული ცვლილებით ჩვენ პრინციპში იმ ზარდი აგრესიის ლეგიტიმაციას ვახდენთ, რაც არსებობს ლგბტ თემის წევრების მიმართ. ჩვენ გვახსოვს 4 წლის წინანდელი 17 მაისი, 3 წლის წინანდელი 17 მაისი და ასე შემდეგ. საზოგადოებაში, საჯარო სივრცეში დომინირებს დისკურსი, რომელიც ამბობს, რომ დიახ, ჩვენ შეგვიძლია ამ ადამიანებზე ვიძალოთ. და ეხა ჩვენ ნახეთ გამოკითხვა, არც ამდენ თვალს ადევნებთ, თავად ხმა გესმოდათ, უმრავლესობა ადამიანების, ვინც ჩვენმა ჟურნალისტმა გამოიკითხა, ბათუმში იქნება თუ ჩვენ ბევრ ტელევიზიითაც გინახია მსგავსი გამოკითხვები, ყველგან არის იდენტური პასუხები, ყველას აქვს აგრესია და ყველა იძახისო, ოჯახი არის ქალის და მამაკაცის ერთობა. რა რითი შეიძლება შეიცვალოს მსგავსი დამოკიდებულება საქართველოს? ამას არც კანონმდებელი უარყოფს. დღეის მდგომარეობა, ხო? ან მაგას ვამბობთ, რომ არაფერი არ შეიცვლება. უბრალოდ ზუსტად ცვლილება იმისთვის არის გამიზნული, რომ აი ესეთი ადამიანების განწყობებზე ითამაშოს და ესეთი ადამიანები მართველმა ხელისუფლებამ თუ სხვა ვინმე საკუთარ ელექტორატის ქვეშ შეიყვანოს. რადგან ვიცით, რომ ამ თემის მიმართ რატომღაც საზოგადოება გააჩნია მგრძნობელობა. აი ეს არის მთავარი საკითხი, რისთვის ვაკეთებ საკონსტიტუციო ცვლილებას? იმისთვის, რომ ელექტორატის განწყობაზე ვითამაშოთ? მე მგონია, რომ ეს ცვლილებით გასტენილია კონსტიტუციურ და დემოკრატიულ ჩარჩოს. აი ამ პავარ პრობლემას ხედავ, როდესაც უარყოფითად ვაბაზებ ამ ცვლილებას. რაც შეეხება თავად ქორწინების საკითხს, თქვენ თქვით, რომ ოჯახის ცნება განისაზღვრება. ოჯახის ცნება არ განისაზღვრება, ქორწინების ცნება განისაზღვრება. ოჯახი შეიძლება ნებისმიერი ადამიანი იყოს, ხო? ბაბუა და შვილიშვილი შეიძლება იყოს. ხო, კონკრეტულად ქორწინება იყო, ხო. ქორწინება უგულისხმოა. ამ ოჯახის ცნებაზე ავსაუბრობ და კიდევ ერთი საკითხი, რასაც მინდა რომ ხაზი გაუსვა, როდესაც საუბრობთ ესეთი ტიპის ფორმულირების ჩანაწერზე, მაშინ უნდა ვისაუბროთ საპასუხოდ რა ცვლილებას უნდა მოველოდოთ ლგბტ ჯგუფის წევრების მიმართ. როგორც გითხარით, ქონებრივი ვალდებულებები, ურთიერთჩენის ვალდებულებები, ასეთ საკითხზე კანონმდებელი ფიქრობს, რაც უფრო მნიშვნელოვანი საკითხია ვიდრე ელექტორატის განწყობებზე თამაში. აი ერთ-ერთ მაგალითს დაგისახელებ და ასევე ევროპულს, აი ხორვატია მაგალითად გააკეთა ასეთი საკონსტიტუციო ჩანაწერი თავის კონსტიტუციაში, რომ ქორწინება არის ქალისა და მამაკაცის ნებაყოფლობითი კავშირი, მაგრამ ამავდროულად კანონმდებელმა საპასუხოდ მოახდინა ახალი ინსტიტუტის დანერგვა, სამოქალაქო პარტნიორობის ინსტიტუტის დანერგვა. ეს სწორედ ამ კითხვით განმოდივართ. თქვენ როგორც ვიცით, არასამთავრობო ორგანიზაციებმა საკონსტიტუციო კომისიას შეთავაზეს ცვლილებების ერთ-ერთ ნაწილში სამოქალაქო პარტნიორობის ცნება წარუდგინეს. უფრო დეტალურად რომ გამოვარტოთ მაყურებელს, რას გულისხმობს აღნიშნული ფორმატი, არის ეს თუ არა სიტუაციიდან უმცირესობათა უფლებების დაცვისთვის გაკეთებული? იმისათვის, თუ ეს საკონსტიტუციო ცვლილება გავიდა და მიიღო საკანონმდებლო ორგანომ,
ჩვენ ფიქრობთ, რომ აუცილებელია რაღაცა ინსტიტუტი, რომელიც ამ ყველაფერს დააბალანსებს. ევროპულ ქვეყნებში ხშირად, უმეტეს ქვეყნებში ქორწინების უფლება არ არის მინიჭებული ჰომოსექსუალი წყვილებისთვის, მაგრამ არსებობს სამოქალაქო პარტნიორობის ინსტიტუტი. რა არის ეს? მივდივართ საჯარო რეესტრში ორი ადამიანი პირობითად და ვაფორმებთ ხელშეკრულებას, რომ ჩვენ ერთმანეთის სამოქალაქო პარტნიორები ვართ. ანუ ჩვენ ერთმანეთის მიმართ შემდეგი ცხოვრების განმავლობაში გვეკისრება მემკვიდრეობის უფლება, ქონებრივი უფლება, ურთიერთჩენის უფლება. ჩვენ ერთმანეთის პარტნიორები ვქვია, აი ესე არის. და მეტი არაფერი, ამას არც ქორწინება ქვია, არც ოჯახი ქვია და ასე შემდეგ. და ესეთი სამოქალაქო პარტნიორობის ხელშეკრულება ნებისმიერ ადამიანს შორის შეიძლება გაფორმდეს, როგორც ჰეტეროსექსუალურ წყვილს შორის, ისევე ჰომოსექსუალურ წყვილს შორის. ეს არის გამოსავალი ამ მდგომარეობიდან, იმიტომ რომ თუ ჩვენ გვინდა ასე ვთქვათ, იგივე ევროპულ სტანდარტებთან ვიყოთ ჰარმონიზებული და ნებისმიერი ადამიანის მემკვიდრეობის და ქონებრივი უფლება ვაღიაროთ, როგორც სამოქალაქო უფლება, და ასევე გვინდა დავეფუძნოთ ჩვენს რაღაცა ტრადიციებს, რომელიც გვეუბნება, რომ ქორწინებას ვერ დავარქმევთ ლგბტ ჯგუფის, ლგბტ წყვილის ურთიერთობას, ეს არის ერთ-ერთი გამოსავალი. უბრალოდ, რასაც სხვადასხვა აქტიურად იყენებენ ევროპული ქვეყნები. უმეტეს მათგანში არსებობს სამოქალაქო პარტნიორობის ინსტიტუტი. ძალიან კარგი, ბატონ გიორგი, დავარგზელოთ საუბარი, ოღონდ რამდენიმე წუთში გამოკითხვის მეორე ნაწილი ვნახოთ, სადაც მოქალაქეები ასე აფიქსირებენ თავის ასაიმ ცვლილებასთან დაკავშირებით, გიორგი ლაძის მიერ გამოკითხული. ნახოთ და ისევ დაგიბრუნდებით. მოსახლეობას მოუსმინოთ და შემდეგ გავაგრძელებთ, ისევ საუბარს შევაჯამოთ. აუცილებელია თუ არა ურთიერთობის დაკანონება, დარეგისტრირება და ასე შემდეგ? რა ვიცი, ახლა თუ ურთიერთობა ნორმალურია, იმას დაკანონებაც არ ჭირდება ალბათ. აუცილებელია. რა თქმა უნდა, იყო უნდა დაქორწინდნენ. აუცილებლადაა. აუცილებელია ჩემი აზრით, იმიტომ რომ იქ ბავშვები ჩდება, იმას გვარი უნდა, იმას აღზრდა უნდა. რა არის ოჯახი? ოჯახი ცხოვრების შინაარსი, ყველაფერი, რაც ჭირდება ცხოვრებას, ყველაფერი მაგიდან გამომდინარეა. ქალის და მამაკაცის ერთობლივი ცხოვრება. და იმათგან წარმოსული შვილი. ოჯახი არის ორი ადამიანის მიერ შექმნილი ჯახი, შედეგად შექმნილი ოჯახი. ოჯახი რა არის? ურთიერთ სიყვარული, ურთიერთ გაგება და ურთიერთ მოთმინება. ოჯახია ყველაფერი, რაც ამ ქვეყანაზე. სიტყვა სიხაული, ყველაფერი, მომავალი, თაობა, ბრალდება, ერი და ყველაფერი. მაგის გულის და მდგავა რა გათვალა. ოჯახი რომ არ მყავდეს, წავალ სახლში, წამოვწვევი. მაგზელებს სტუდიაში გიორგი ყავს ხაზზე. გიორგი, უმრავლესობა კონსტიტუციაში სამოქალაქო პარტნიორების განსხვავებას არ დაეთანხმა. ამის შესახებ პარლამენტის იურიდიული საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარემ ეკა ბესელიამ განაცხადა, რა ალტერნატივა შეიძლება არსებობდეს ამ დროს, როცა იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარე ამბობს, აცხადებს უმრავლესობის აზრს. ეს არ ეთანხმება ამას. ასეთ შემთხვევაში ალტერნატივას მე ვერ ვხედავ, იმიტომ რომ უმრავლესობა წყვეტს ასეთ საკითხებს, მათ შორის უმრავლესობას გააჩნია ასე ვთქვათ საკონსტიტუციო მანდატი, რომ ამ კონსტიტუციაში ცვლილებები გაატაროს დღეის მდგომარეობით და მას ფართო სამოქმედო არეალი აქვს მონიჭებული. ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ ამ ამბავს ამ ცვლილების მატერიალურ შინაარსს უარყოფითად შეაფასებს ძალიან ბევრი არასამთავრობო ორგანიზაცია, მათ შორის საერთაშორისო ორგანიზაციები. და ეს იმოქმედებს ჩვენსა და დასავლეთთან შორის ურთიერთობაზე. ოღონდ არა იმიტომ, რომ ასე ვთქვათ, არ ვაკანონებთ ქორწინებას ჰომოსექსუალი წყვილებისთვის, იმიტომ რომ ამავდროულად არ ვაღიარებთ ნებისმიერი ადამიანის უფლებას მემკვიდრეობითობაზე, ქონებრივ უფლებებზე და ასე შემდეგ. აი ეს საკითხი არის. საკონსტიტუციო სასამართლო, ან დღეს საუბრობდნენ ვიღაცები, რომ საკონსტიტუციო სასამართლოში შეიძლება ამასთან დაკავშირებით დავა, ნუ ეს უფრო ნაკლებ სავარაუდოა. რამე რეალურად გეჩვენებათ მსგავსი საკითხი საკონსტიტუციო სასამართლოში გადაწყვეტა? არა, ნუ ტექნიკურად ვერ დააკმაყოფილებს პირობას, იმიტომ რომ საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლო არსებულ კანონებს
თავად საქართველოს კონსტიტუციით, ანუ ის კონსტიტუციის კონსტიტუციურობას ვერ შეამოწმებს, შეამოწმებს სხვა კანონების კონსტიტუციურობას საქართველოს კონსტიტუციასთან მიმართებაში და თუ თავად საქართველოს კონსტიტუციაში გვიწერია ესეთი, ასე ვთქვათ, დისკრიმინაციული შინაარსის ფორმულირება, ნუ საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლომ მის ფარგლებს ხო ვერ გაცხდება შეუძლებელი. ამიტომ ეს შესაძლებლობა ფაქტიურად ამოწურული. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო ჩართვისთვის. გიორგი ნონიაშვილი, იურისტი, გვერთვებოდა Skype-ში თბილისიდან.